מה עדיין השר ליאל? אבי דם, ראו עדיין חופת הכיתן! אבי! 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 დასრულია საქართველოს უნდა გაიგოს რომ როგორც 1988 წლის გაზაფხულზე სვანეთში ისე გორდება ახალი ეტაპის ეროვნული მოძრაობა რომელიც მოედება სრულიად საქართველოს დაალაგ დაბანაკებულ უცხოტომელებს ვაპირებ სვანეთში გესებს ვეღარ აღაშენებ თურქული ბანაკები სვანეთში არ გაიცნება და აქედან თურქები უნდა წახვიდეთ აქ შეგირია ჩამოხვიდეთ როგორც ტურისტები და დაისვენოთ. აი ეს ვთქვათ რომ ჩემო სვანოს მეფო, ჩემო ქართველებო, არაფერს აწის სვანეთში. სვანის გარდა ვერავინ ვერაფერს აღარ აშენებს. თუ რამე ასაშენებელი, ამას აშენებენ თვითონ სვანები. ეს უნდა იცოდესო. საქართველოს უპირველეს ყოვლისა იქნება ქართველი ერის სამშობლო, სამკვიდრებელი და მისი კუთვნილი ქვეყანა. და სვანეთში სვანები და მთელ საქართველოში ქართველები გადავწყვიტოთ ყველაფერს. ამიტომ ჯობია რომ აქედან წახვიდეთ. თქვენ აქ 3 დღის ვადა წინააღმდეგ შემთხვევაში გარკვეული პერიოდის შემდეგ ისე შევიკრიბები და ჩვენ თვითონ ფიზიკურად გაგაძლებთ აქედან. ვერ დაგიცოთ ვერანაირი პოლიცია. პოლიცია თუ თქვენ მხარეზე დადგება და დადგება საქართველოს წინააღმდეგ პოლიციის წინაშეც უკან არ დავიხებთ. ჩვენ რუსეთის იმპერია დავშალე და ვინ არის დღევანდელი უთხეული ხელისუფლება რომ ის ვერ გადავაყუდო და ვერ გადავაყინაო. გაუმარჯო სვანების შემოთებას საქართველოს. გაუმარჯო! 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 სვანეთი თურქების გარეშე. გაუმარჯო! გაუმარჯო!